se brûlera. Adam yaz erti şansı kovurdu sudan ölçüler. Ahelis bici davade bula. Daur kime uyat turme. Ne da bir aşıga mı kapri bana şen. Maestro, ama ite. Rusevis, Pavlovici brundeba da umagres ცეცხლოვან საღამოს და შოუს კვირდება. ისე მომ. ის არნებება. არ დამაძინეს წუხელმე კლენსაგე მინუები. შევიხედე და რა უნდა ხვიდან არის ხო? პუბლიკა სუნთქვა შეკრული დაელოდება რა მოხდება ამჯერად. მიყვარს რუ და მომწონს ნაშუჩკაები, კალგოტკა ტრაკი ქერა ნატაშკან უშკები. ესპანეთში ჩავედი რომ ელ კლასიკო მენახა. სანაპიროზე გავედი ია შეზლუმზე არა და. ია ფარულავას მივა უმაგრესი სიურპრიზი აუცილებლა. ხო ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან მაგრები და უმაგრესები. უნდა დავუმტკიცოთ ყველას და უნდა გავიდეთ ნახევარფინალში. ხო მეთანხმებით რომ ასეა. დაატყით ხელი. აი ეგრე უმაგრესი ეგ არის ძალიან მაგარი. საძურები, საძურები, სა გამოდი. მოგები მიყავს თუ გიტოვებ? შენ აქ ქნებიან? შენგენ აი პავლოვიჩი, აი ჩემი ძმა, მიდი სცენა გელოდება. ჯიგარი ბიჭია. გაცილე ჯიო, გაცილე პავლოვიჩი. მე გავაცილე შე გოგებს აჩემი, ხო? ნახე და ამ რას მიშვება, ჩაგრავ. ესე გოგოები. მესამე სარკულზე ორივე გამოვიდეს გვარამია. ხო და ესე იგი იმის მომინდა რომ პავლოვიჩ მე მგონი მიტინგებს უყურებ ხშირად შენ. მიტინგები აქ რა მოსატანია ნანუკა, თუმცა ერთს გეტყვი, შენც ერთ-ერთი უმაგრესი ადამიანი ხარ, მაგრამ ერთი რა მინდა გითხრა? ძალიან მაგარი შოუები გაქვს, ძალიან გახსნელი ადამიანი ხარ, მაგრამ არასდროს შენი თავი ისეთი არც არა ისეთი არაფერი არ აქცმია, შეხსნილი, შემოხსნილი რაღაცა. ისეთი არაფერი აბსოლუტურად. თუ ისეთი ადამიანები მოხდას, რა ვიცი. არა, მაგრამ შეხსნელი და რა გავაკეთო? როგორ არა, კაცო, ვისაც არა აქ, იმან შეიხსნა, იმან შე არა, ვისაც შემოიფრიცა და ყველაფერი გაქვს ამის იმაზე, შველიერი თალიღა, კაცო. დავიწყე შოუ. გოგოები გაგვეხსნა ბიჭო. Let's go.
თბილისი! მარა ამაზე უარესი ინგლისურიც მომისმენია. ცეკვა უნდა გამოასწორო, ვერ ცეკვავ კარგად რა. მე ვარ ადამიანი, რომელშიც არილევა შესაძლებლობები, მოტივაცია, ამბიცია და ხალხის სიყვარული აბსოლუტურად. მომეთოხმება თბილისი! მინდა უფრო ზუსტად დაგელაპარაკოთ იმ თემას. ესე იგი, ჩვენ ცეკვა რო არის? ხო და ისე გამონებული. ეს ამბავში. ხო და ისე რომ ჩემთან ოთახში არის ფანტასტიკური სავარძე. მე ესე თუ რამე უნდა თქვა? ისე გოდერონიკა. პირველად რო გამოხვედი იყო ბოდვა. მერე მოხვედი ექსფაქტორზე. არი ეგეც მობოდვა იყო. მარა იცი რა მაკვირვებს და მომწონს შენში რომ აი მოდიხარ ყოველ ჯერზე, აი ესე თანმიმდევრულად, მიზანმიმართულად და ბოლო-ბოლო რუსთავი ორის პროექტების მეშვეობით ჩამოყალიბდი საკაიფო შოუმენად. მე რა მომწონს იცი შენში? რომ გამოხედი ყველა შემოგეგება პავლოვიჩ, აი ეს უკვე მომეწონა რა, ამას თავისებური ნიჩი უნდა. უგრესი მადლობა, რა თქმა უნდა. იქია ერთგვარი, ისო იმდენი გააკეთე რომ მთელი საქართველო გიცნობს, აბა რა არის? უგრესი მადლობა, კარგო. ცი, ერთი რამე კრიტიკული რო არ თქვა შეიძლება ხო? ამდენ პოზიტივში და კარგად ვერ გავიგე ჟანრი თქვენი. ამ თქვენი არჩეული მანდილოსნების ჟანრი გავიგე და ძალიან მომეწონა და თქვენ ვერ გავიგე რა, რომელ სფეროში ხართ? მოცეკვავე ხართ, მოლაპარაკე ჟანრი ხართ? ეს საერთოდ კოლორიტია და ადამიანი ვარ, ბატონო ჭოლა, კოლორიტია ადამიანი ვარ მე. ეხა გავიგე, ეხა გავიგე. და დამიყარო შემდეგ დროში. აი ჯანდაბას მე მომწი. ილან ბრაუნი კი არ გამიჭიმოს მე. არა, სიმებს გაგიჭიმავ, სიმებს. ბრაუნი კი არ გამიჭიმოს. უგმესი მადლობა, ქალბატონოია, უგმესი მადლობა. გეუნები კი. ბონჟურ ლამონდე, ოთხი დაცე. უსასი მადლობა დასწრდანია თბილისი. არის, როგორც იქნა, მესამე მცდელობა წარმატებულია. შრომა დამოსწრდა, გადავიდა. პავლოვიჩი მეორე ტურში.